გამარჯობა, ჩემო კარგებო. ძალიან მაგარი რანკინგია, ძალიან საყვარელი და მე ვფიქრობ ისეთი რომ ყველას მოეწონება. 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე. გოგოებიც და ბიჭებიც ჩამოჯექით და მოდით ერთად ვნახოთ რანდომული favorite things, ანუ საყვარელი რაღაცები, რაც ყველას გვიყვარს. და რა გვიყვარს, მოდით ერთად ვნახოთ. ძილი. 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 ძილი პირველზე, კი. ვეჩველი პირველზე ყველას უყვარს. მით უმეტესად მეორეზე. მით უმეტესად სკოლის მოსწავლეებს, რომელთაც სულ ძილი აკლიათ. რაღაცა ფილმის ყურება დიდ ეკრანზე ერთად კარგია. კარგია, კარგია მესამეზე. ეს განა ვიცი, ChatGPT-ია, მილენა რისი ნიშანია ეს? კი. ChatGPT. მე გვიყვარს მეოთხეზე, კი, აი ცოტა ხანია, რაც არსებობს, მაგრამ ყველას მოგვეწონა. კითხვა. მილენა, კითხვა. მეათე. არა, ჩემი რანკინგია და ამიტომ კითხვა მეხუთეზე. მე მიყვარს ძალიან. ყველასია. ეხა ჩემი რანკინგია, მე ვაკეთებ. ყველას. ყველას მოეწონება ხო, მაგრამ ყველამ თავისებურად დაალაგოს ეხა ეგ ჩემებურია. ეგ რა არის? ეს არის მზის ჩასვლა, სანსეტი და არის არა, არის სვიდანიე, პაემანი. რა თქმა უნდა, რა ვიცი, მეექვსეზე რატომაც არა. TikTok, შორცების სქროლვა, ყველას გვიყვარს? გვიყვარს, მაგრამ მეორეზე მილენა მითხრა ჭამაო და ჩაი, მე მიყვარს ძალიან. ვაიმე სიტყვა დამავიწყდა. ამას რა ქვია? მიატნი ჩაი. ვაიმე ქართულად დამავიწყდა ამას რა ქვია? რა ქვია ღმერთო ჩემო დამავიწყდა, პურის სახელი რო დაგავიწყდება. მიყვარს ძალიან მეორეზე. სირბილი, სპორტი ზოგადად, სპორტი, მე და სპორტი ძალიან შორს ვართ ერთმანეთისგან. მაგრამ ვცდილობ ხანდახან იოგას. ფული, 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 ფული. პირველზე კი არა, სულ ზემოთ, იმიტომ რომ ფულის გარეშე ძალიან რთულია საერთოდაც ყველაფერი და სპორტული თამაშების თამაში ტელევიზორში უყვარს ყველას, მაგრამ მე არა. ამიტომ მეათე, კარგი ადგილია ამისათვის. ბევრი ლაიქები, ბევრი კომენტარები გამოიწერე და 500 ლაიქის მერე მეორე ნაწილი. შენ კიდე კომენტარებში დაწერე პირველზე რა დააყენე, მაინტერესებს. აბა ვნახოთ.